ახლა ჩვენ ვიმყოფებით Art Cafe-ში, რომელიც მდებარეობს თეატრის მესამე სართულზე. და ეს იდეა გაგუჩნდა მე და ანის დაახლოებით 1 წლის წინ. გამომდინარე იქიდან, რომ უნივერსიტეტი გვაქვს და ახალგაზრდული ქალაქია, საკმაოდ არ არის ესეთი სივრცე, სადაც ახალგაზრდებს შეუძლიათ მოსვლა, განტვირთვა. ეს არ არის მარტო ახალგაზრდებისთვის, ეს გვაკლია ჩვენს, სხვადასხვა ასაკის ხალხსაც გვაკლდა და ну, როგორც ყედავთ, გვაქვს და იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტი ინტერესი წამოვა ამ კაფის მიმართ და უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ჩვენ შესახებ. ესეთი ერთ-ერთი წამოწყება მოხდა ჩვენთან ერთი თვის წინ, ირაკლი ბახტურიძე მოვიდა და მისი სამეგობრო და შემოგთავაზეს, რომ გაგვაკეთებინა და მოგვეწყო ესეთი ძალიან კარგი სივრცე, სადაც ვარჩევთ ნაწარმოებს, ვკითხულობთ, შემდეგ მოვდივართ, განვიხილავთ და საკმაოდ საინტერესო, არც კი გვეგონა, იმდენად საინტერესო აღმოჩნდა ეს ყველაფერი. გვიყვარს წიგნი. ეს არის რაც გვაერთიანებს და ღირებულებები შეიძლება აბსოლუტურად სხვადასხვა იყოს რა. სადღაც 2 საათი, 3 საათი მედალიაკონ ვიკამათ და მოვედი წინააღმდეგობაში, ჩვეულებრივი თემა. სწორედ მაგიტოა, ძალიან კარგი. ხო, იმდენად განსხვავებული აზრია. ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით. ანუ ერთი კუთხით წავიკითხე მე, ანუ ჩემთვის ერთი კუთხე იყო ამ ნაწარმოების, მოკლედ რომ მივხვდეთ რა ხდება. და ყველა იმდენად სხვადასხვა კუთხე და მხარე დამანახა, რომ ეს ყველაფერი გახდა ბევრად საინტერესო და ეს მე რო წამეკითხა მარტო ამდენ მხარეს ნაწარმოებისას ვერ დავინახავდი. სხვა კუთხით ვიცნობთ ერთმანეთს. ეხლა ძალიან ბევრი ისეთია, ვისაც არ ვიცნობდი და საკმაოდ საინტერესო ადამიანი აღმოჩნდა, ხო? ეს არის ის საშუალება და ის მომენტი, როცა ძალიან ახლოს გავიცნობთ ადამიანები ერთმანეთს.